მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ხალხო. წინა შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრეთ მოცემულობაზე, რომელიც ჩვენ გვქონდა პურისა და ბიბლიის სახით, რომ პური არის სხეული ჩვენი არსობისა, საშუალება, რათა ფიზიკურად ვიარსებოდეთ. ხოლო ბიბლია არის ჩვენი სულის საზრდო, რათა ჩვენი სული ვასაზრდო. მაგრამ სხეულს სჭირდება ამავე დროს რა? მოვლა და სულსაც სჭირდება მოვლა. ხშირად ხმარობ ხოლმე თვალსაჩინობის მაგალითს. ადრესულად რემე წარმოვადგინე გული, ეგრეთ წოდებული ქვის გული და შემდეგ კიდე ხორცის გული. ბოლო შეხვედრაზე წარმოვადგინეთ ჩვენ რა? პური და მის პარალელურად რა? ბიბლია. ახლა ჩვენ წარმოვადგინეთ თვალსაჩინობის მაგალითისთვის აი ეს ყველასათვის ცნობილი საშუალება, ეს არის შამპუნი, რომელსაც დიდი და პატარა ხმარობთ. რატო? ჩვენი სხეულის მოსავლად, ჩვენი სხეულიდან ჭუჭის მოსაცილებლად. მაგრამ სულს რა გავუკეთოთ? თუ ჩვენი სული სპექტაკლია, აი სიმბოლურად რო წარმოვიდგინოთ, ჩვენ სულს ჭუჭი არ აკრავს, ჭუჭის განმწმედი და განსხვავებული არის. აი კოლა ჩვენ ორი მოცემულობის წინაშე ვდგევართ. ერთი არის შამპუნი, ჩვენი სხეულის განმწმედი ჭუჭისა და მინარევებისაგან, მეორე არის ბიბლია, განმწმედი ჩვენი სულიერი სიმახინჯესაგან. მინდა მოვიკითხო სახარებიდან ერთი შემთხვევა, როდესაც უფალმა თავისთან მოუხმო ბავშვს და მაგალითად წარმოადგინა. ჩაწერილი არის მათეს სახარების მე-18 თავის პირველ 4 მუხლში. მოდი ამოვკითხოთ თქვენთან ერთად. იმ დროს მოვიდნენ მოწაფეები ესოსთან და უთხრეს, ვინ უფრო დიდია ცათასასუფეველში? იესო მოუხმო ბავშვს და ჩააყენა მათ შუა და უთხრა, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, თუ ისე არ მოიქცევით და არ იქნებით როგორც ბავშვები, ვერ შეხვდით ცათასასუფეველში. ამრიგად, ვინ თავს დაიმდაბლებს, როგორც ეს ბავშვი, ის არის უფრო დიდი ცათასასუფეველში და ვინც მიიღებს ერთ ასეთ ბავშვს ჩემი სახელით, მემღებულობს. რატომ მოიყვანა მაგალითად იესო ქრისტემ ბავშვი? რატო წარმოადგინა წინ? რატო დაიყენა შუაში? იქ ხო იქნებოდნენ მოზარდებიც და ხნიერი ხალხიც. რატომ ბავშვი? იმიტომ რომ ბავშვის გული არის სუფთა, უმანკო, ყოველგვარი ბოროტეულისაგან განწმენდილი, ყოველგვარი უწმენდურობისაგან განწმენდილი და იმიტომ მოიყვანა. თუ ასეთი არ იქნებითო, მაგალითად იმიტომ მოიყვანა ბავშვი, თუ ასეთი არ იქნებით თქვენი გულით სუფთა და უმანკო, ვერ შეხვდით ცათასასუფეველშიო. და პრობლემა რა იყო? ისინი დააუგდნენ მოწაფეები, რომ ვინ უფრო დიდია ცათასასუფეველში, ხა თავად იმასაც საზღვრავენ, იქ რომ მივართ, ვინ იქნება დიდი. ვინც თავს დაიმდაბლებს, ამაღლდებოდა და ვინც თავს აიმაღლებსო, ის თავდან
შემდეგ კიდევ ეუბნება, ვისაც უნდა რომ იყოს დიდიო, ის ყველას მსახური იყოს. ყველას მსახური იყოს. ეხლა ჩავიხედოთ ჩვენს გულში. ჩვენი გული სუფთა არის. რაღაც მაგალითი მოიყვანა და ბავშვის გული მოიყვანა იესო ქრისტე. რაღაც ჩვენ შორის ვერ არის რა კარგად საქმე. აბა ჩავიყოთ ხელი ჩვენს გულის კუნჭულში და მოვათვალიეროთ. რეებია მოყვება. რა გამოდის გულიდან? დაასახელეთ რომელიმე სიტყვა რა გამოდის გულიდან? მიხდით? აბა მოვიკითხოთ. მარკოვის სახარება მე-7 თავის 21-23 მოხდა. სამი მოხდეს. ვინაიდან ადამიანის გულის შიგნიდან გამოდის ბოროტის რახვანი, სიძვანი, ქურდობანი, ყლელობანი, მრუშობანი, ანგარებანი, ზაყრობანი, ვერაგობანი, გარყვნილებანი, თვალბოროტებანი, გმობანი, ამპარტავნობა, უგუნურება. ყველა ეს ბოროტება შიგნიდან გამოდის და ბირწავს ადამიანს. ერთხელ ფარისეებმა ასე საყდური უთხრეს უფალს. შენი მოწაფეები ხელდაუგანებლები ჭამენ. ხელდაუგანებლები ჭამენ. რა უთხრა შენი უფალს? ჭუჭე საიდან გამოდის? ხელზე არის ჭუჭეო, სუფთაო. გულიდან გამოდის, ან ჭუჭყზე ელაპარაკება. ბავშვი თავისი ბიოგამონაყოფებით როდგინა ჩასვლილი და მოთხრილი იყოს, მაინც რაოდენიმე მიმზიდველი არის. ის უკვე აღარ მოქმედებს ჩვენზე და ვეფერებით, ყორცნით და აი ვაშლო იყოს ჩავგვეჭამდე, მარტივ იყოს გადავყალაბავთ. იმიტომ რომ ხედავთ მის გულში რას? აი გულუბრყვილობას. თავჯვარდები იცინეს, ატყვევი იცინეს, დაპირდები იცინეს. უმალკოა, უბოროტოა ეს. საყვარელია ის. ხო? მაგრამ ეს ბავშვობა დამთავრდება. და მანამ დამთავრდება მანამ. ვიღაცა ხოვნის მის სხეულს, ვიღაცა ბანს, ვიღაცა ასუფთანებს. და სული სხეულთან ერთად სულთან. აი უკვე რო გადადის სიყმაწვილის ასაკში ბავშვი, მერე შეიძლება დამოუკიდებლად შეეძლოს თავისი სხეულის მოვლა. და განა ის გაგარეჯა ჭირები და აჭარა და ასე შემდეგ. მაგრამ სულში უკვე თანდაბადობით იბუდეს სიბინძურე, ბოროტება, უსამართლობა. საიდან ეს მიძინებულია, ეს მემკვიდრევით რომ მივიღეთ ცოდვის მიდრეკილებები, აი ადამი დამაყოლები რომ მივიღეთ, ეს შემდეგ თანდათანობით როდესაც იზრდება და უკვე სიყმაწვილის ასაკში, ჯაბურის ასაკში მიუახლოვდება ბავშვი, ესენი იჩენ შემდეგ უკვე თავს. და ამიტომ გვეუბნება ჩვენ უფალი, რომ ნომისებ თქვენი სხეულის ასოებს ცოდვის იარაღად. ნომისებ. ვის? იმ სულს, რომელიც გარედან შემოდის. და რომელიც ბოროტის სული? ეს არის ბოროტის სული. ეს არის ამ ქვეყნიერების სული. ეს არის სატანის სული. აი ნათლობა
არა წყლით, არამედ სულით, ამისათვის არის საჭირო, რომ ჩვენ მივიღოთ სული წმინდა. სული წმინდა მივიღოთ ჩვენ. და აი ეს სული წინააღმდეგობას უწევს იმ ბოროტ სულს და თუ ვკითხულობთ ჩვენ ბიბლიას, ჩვენ სულს წმენდავს და ასაზრდოებს. ეს სიტყვები, რომელიც ბიბლიაში ჩაწერილი, ეს ღვთის სულია. იმიტომ თვითონ უფალიმოს, რომ სული ცხოველყოფილია, ხოლო ცხეული, ანუ ხორცი, უძლური. სიტყვები, რომელიც გითხარით, სულია და სიცოცხლე. ამიტომ არ მარტო ნათლობა წყლით. წყლით ნათლობა საკმარისი ყოფილიყო ივანე ნათლმცემელი ნათლად. მაშინ რაღაც საჭირო იყო სულით ნათლობა. რაღაც საჭირო იყო სულით მოფენა, სული წმინდის მოვლენა რაღაც საჭირო იყო. ისმის კითხვა, რაღაც საჭირო იყო სული წმინდის მოვლენა. აი რატო ხდება ბოროტება და უსამართლობა? რატო ჩავდივართ ჩვენ დანაშაულს? ქრისტიანი შენ მაშინ გახდები, როცა სულით იშოვი, სულით მოინათლები და შენში უფალი სული წმინდის სახი დაივლის სავანის. მოდი შევამოწმოთ ჩვენი თავი. აი გავდივართ ქუჩაში. ვიღაცა ლანძღავს ვიღაცას. უწმაწური სიტყვები. და ვიღაცა გამოგიჩნდა ამ ხანაში, მეგობარი, ანუ ასე თქვა, ნაცნობი და გითხრა. შეგეკითხა, ასი არ არის ძმაო, ხო მართალია და შენ თავს უქნე და იგივე სიტყვებით ამკო ირონიას, ხო? გაიარე და ხვდა აგერ მაღაზია, სადაც სიგარეტი იყიდება. და შეხვიდა იყიდა სიგარეტი. ან სიგარეტს იწვია. ან სასმელს სვა ზომაზე მეტად ითრო. ან ენას ვერ იკავებ. ენა ტანია ხარ. არ ჩხუბი მეზობლებს. ან უკვე ხარ ცუდი სიტყვებით მოიხარ. დაუსვით კითხვა შენ თავს. ქრისტე შენშია და ქრისტე აკეთებს ამას. აი როცა მინდა შენ გააკონტროლო შენი თავი, რამდენად ხარ ქრისტიანი, აი რასაც იქ სიტყვით თუ საქმით, ყოველთვის დაუსვი შენ თავს კითხვა. ამას ქრისტე გააკეთებდა? ვიღაცა გეპატიჟება ღამის ბარში. და პასუხი რა გასცე, წახვალ თუ არ წახვალ, ვიღაცა გეპატიჟება კაზინოში, წახვალ თუ არ წახვალ, ვიღაცა გეპატიჟება, რა ვიცი, 1000-იანი საუნებია, იქ რა ვიცი, საროსკიპოებია, იქ რა ვიცი, რესტორნებია, იქ რაღაცა ზეიმებია. შენ თავს დაუსვი კითხვა, შენში ქრისტე ცოცხლობს და ქრისტე იქ ამოყოფს თავსა იმ კოლექტივში, იმ სიტუაციაში, იმ მდგომარეობაში, რაც შენ ამოხდე. ქრისტე შენში არის. აი რა პრობლემის წინაშე დგას გასაუბრია. ვითომ სწავლობს ღმერთი? ღმერთი მასში არ არის. ვითომ იცნობი ღმერთსა და მის სიტყვას არ ცნობი. და როესაც შენ ჭეშმარიტებას უცხადე, ესა რა ახალი მოძღვრება არისო? ესა ახალი მოძღვრებაო. ახალი არის მათთვის ახალია. იმიტომ რომ ღვთის სიტყვასა სათოფეთ არ გაკარიბ. ხშირად ხმარობდა ხოლმე უფალი ასეთ გამოთმას, ვისაც ყური აქვს ისმის და კიდევ დაუფიქრეთ როგორ ისმის. და ყურები არ ექონდა. თუ ყურები იყვნენ, თუ მარტო ვისაც ყურები ქონდა, ენათ ესაუბრებოდა, ენათ ერაბარდებოდა. ისეუბრებოდა გულის ყურებზე. გულის ყურებზე. აი მაგალითად რომ მოყვანილი თესველისაგან. გამოვიდა თესველი და თესაზოგი დავარდა ზოგი და ბოლოს ეს რაღაც ციოდენა ნაფიქი გამოვიდა. რა ვიცი? აი ღვთის სიტყვას რომ ვისმენ, ან ისმენ, ან არ ისმენ ჯერ და თუ ისმენ, გულით არ ისმენ. ყურში შედის, მეორე ყურში გამოდის.
ეს არის საბრძენი. ქარი დაუბრალს ერთი რამ, გაიტანს და მეორეზე გავა. სატანასაც ეგუება. სატანასაც ეგუება. დღეს რა ხდება? დღეს კაცობრიობა არის სავალალო მდგომარეობაში. სავალალო მდგომარეობაში. ეძებს გამოსავალს. რის გამოსავალს? აი პრობლემები და როგორ დაიხსნას და ხან ვიღაცას დაიყენებენ უფროსად არ მეეწონება ქვები დაეწერენ და განწყავენ აგინებიან. ხა ზოგი ფულს აგურებს, მაგრამ აი პრობლემები გააჩნია. ხან რაღაც ძალოვანი ვებზე ამყარებენ იმის სტრუქტურაზე, ეს გამოასწორებს საქმეს. ხან იქით ეცემიან, ხან აქეთ ეცემიან. ქაოსია და ყველაფრის მიზეზი რა არის? ღმერთთან არ მიდიან. ღმერთთან არ მიდიან ადამიანები, წარმოიდგინეთ. რამდენიც კიდე ელაპარაკე. ჩემ თავზე ვიღებ, მაგრამ აი 3 წელიწადი ზუსტად 3 წელი წინ 24 დეკემბერს დავხსნი აი ეს გვერდი ფეისბუქისა, იქიდან მოყოლებული ღვთისაგან ჩემთვის ბოზეული მადრის წყალობით აი სულ ერთი კანადის საფუძველზე გადმოგცეთ იმას და სვიმის მოწოდებაში ვარ და სვიმის რახვაში ვარ, შინაურსა და გარეუბნისა. ოჯახის წევრებისაცა, ნათესავისაცა, მეგობრებისაცა, მეზობლებისაცა და ნაცნობისა და უცნობისათვის. ჩახედეთ ბიბლიას, რას გელაპარაკებათ. ჩახედეთ ბიბლიას, რას გელაპარაკებათ. ქრისტე ვექტორია და ეს მოგდეს თავის მოძღვებით. მომყეშვილო, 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 მოდი ჩემთან. არ გესმით. არც უსმით. დედაბრულის ღაფლას გაგათისმით. დედაბრულის ღაფლას გაგათისმით. თურმე ჩვენი წინაპრები იქიდან გვიცხერიან და ლაღონიან. თურმე ჩვენ ვესაუბრებთ იქ და ვთხოვთ, რომ დაგვეხმაროს, გვიშველოს რამ. თუ ჩვენი წინაპარი იქიდან გვიცხერის და ხედავს და ჩვენს ამ მდგომარეობას ხედავს, აკვირდება. ჩვენს უმზამთო საქციელს, მაშინ იმის ნუგეში და თავისუფლებაში და შვიდობაში და ყოფილა, ის ყოფილა ტანჯვაწამებაში. და აქ ვერ გამოიკულიეთ, აქ ვერ ხვდებით ბიბლიას, ბიბლიის საფუძველზე ღმერთი რო გელაპარაკება და იქ გინდათ რომ მიხვიდეთ ნახოთ ღმერთი. ღმერთი ნახეს, ფიზიკურად ნახეს, აი ქრისტემ და ისმენდით და მამა იხილდა. იმასაც ვერ ხედავდნენ და ვერ ხვდებოდნენ რომ ლაპარაკობდა ჩემში ყოფილი მამა აკეთებს. ყოველი ეს ვინ იყო მაშინ? ის სიბრძნე, სრულყოფილი სიბრძნე, რომელიც ღმერთის განსახიერება არის. ეხლა როდესაც ვთქვამი რომ ყოველ სახლს ვინ მიაშენებს, ყოველი საფშენებელი ღმერთია, როგორ არის ყოველი საფშენებელი ღმერთი? ამ სიბრძნე თუ ვერ გახსნას ვერ აშენებ, რომ კრიშნა ხوار დაიწყო სახურავიდან და საჯუկით ხوار დაამთავრა. თუ სიბრძნეა ჯერ საჯუკვენა ჩაყარა, ხო, საფუძველი ეგ არის საფუძველი და მე ვიყობი ნედლამელი. ეს ღმერთს მოგცეს სიბრძნე, ხო? აი ამიტომ არის ამშენებული ღმერთი. სახლისა, ყოველ სახლს მიაშენებს, ყოველი ამშენებელი ღმერთია. და როდესაც უფალი ამას რომ ჩემში ყოფილი მამა აკეთებს ყოველი ამას, ემას ვერ ხვდებოდი. და როდესაც შე ბიბლიით გელაპარაკებია, ბიბლიით. ნუ დაუჯერო ადამიანს, წაიგიდე. დღეს ეს ის ვარ არის საიდუმლო, დაფარული იყო, დამალული იყო და რა თქმა უნდა. მაშინ ხალხს რა იქნება, როცა ეს დამწერლობა არისო. ბიბლია და ბიბლია არისო, არ გამოდიოდა. მოციქულები მიდიოდნენ და ორ სიტყვას გაადებდნენ. აგერ ხსნელი, აგერ მოვიდა ჩვენი შვილები, თუ მივართ მასთან დავიჯერეთ მის სიტყვას, მშვიდობა გვექნება ახლაც და მომავალში მარადულად უნდა ვიცხოვროთ. ცოტა მოითმინეთ, ცოტა დაითმინეთ. ეს გაჭირვება არაფერია იმდი მშვიდობასა და დიდებასთან, რომელსაც ჩვენ დავემკვიდრეთ სათასასუფეველში. და ითმედენ ისე ყოველგვარ გადაჭირდა და სწავლობთ მისი. მარს ნახა ფიზიკურად იესო ქრისტე, მაგრამ სწავლობდა და ბევრმა ნახა ფიზიკურად, მაგრამ არ იცოდა. და ჯვარზეც გააკეთეს. დღეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ. აი, ვისაც ღმერთმა ერთი კანონი გაგვიხსნა და მოგცა. და გითხრა, მიიტანე, ისწავლე და სხვასაც ასწავლე ისე. რა გავაკეთოთ? გარდა იმ შეგონებისა, რაც ჩვენ უფალმა მოგცა,
და ვისწავლი გადმოცეთ თქვენ. რომ გაახსოვდეთ იესო ქრისტე ერთადერთი ჭეშმარიტი ცოცხალი ღმერთი, თქვენი მხსნელი და გამომსყიდველი. დააფიქრეთ, რასაც ამბობთ, რასაც აკეთებთ. ყველაფერი გააკეთეთ იესო ქრისტეს სახელით მამა ღვთის სადიდებლად. მოინანიდეთ, მიუტევით, შეიყვარეთ მოყვასის შენ. წმინდა ქრისტიანული სინგისის გასავლით, ახლობდით იესო ქრისტეს მოსვლა, განკითხვის დღე და წუთისოფლის აღსასრული. შენი მომავალი ბედნიერება და გადარჩენა დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად იცნობ იესო ქრისტეს. რამდენად იცნობ იესო ქრისტეს. ამიტომ შეისწავლე, რა გააკეთე იესო ქრისტეს წყარშულში, რას აკეთეს აწმყოში და რას გააკეთეს მომავალში. ისწავლე და სხვასაც ასწავლე ღვთის სიტყვა. თაყვანი იცი ღმერთს, სულით ჭეშმარიტად. იმიტომ რომ ღმერთისთვის სულ ერთი არ არის, როგორ იცნობს ადამიანი თაყვანს. როცა წერილი გეუბნება, ღმერთი არის სული და თაყვანი დავცეთ სულით და ჭეშმარიტებით. თუ შენ ადრეც აღნიშნეთ, ეს სული არ აქვს სული წმინდა მიღებული. სულით როგორ აღწევს თაყვანს. და თუ შენ ბიბლია არ გაგწაკითხული, რას თხოვს ღმერთი შენგან და როგორ თაყვანიცება სულს, როგორ აღწევს ჭეშმარიტებით თაყვანს. აი გადავხედოთ რეალობას რა. ხეთ შეწირვა გააუქმა ღმერთმა, ხო? გამოგიწვია და თავისი წმინდა უმაღლო სისხლი. გაგვამართლა აღწმიდა და დახრა ცათაშიდა. და წერილი გვეუბნება ჩვენ რაკი თქვენ აღდგეთ რომ ქრისტესა ესოთო მაშინ ეძიეთ მაღლა ცაში სადაც ქრისტეს ღმერთის მარჯვნივ. ზესიერზე იფიქრეთ და არ მიწიერზე. ვინაიდან თქვენ მოკვდით და თქვენი სიცოცხლე დაფარული ქრისტესთან ღმერთში. როდესაც გამოჩნდება ქრისტე, თქვენი სიცოცხლე, მაშინ თქვენს გამოჩნდებით მარსთან ერთად იდებით. დაგვიხსნა, გაგვამართლა და საუკუნო სიცოცხლე მოვანიჭა. და დღეს ადამიანები კვლავ ვორაკებზე მიდიან, კვლავ თვებს შეწირვას აკეთებენ. ღმერთისათვის. რაღაც მოვიდა უფრო იესო ქრისტე. რატო გასცირეთ რა? ამას ჩვენ ღმერთისათვის რას ვეძახით ჩვენ ეს? ჭეშმარიტ თაყვანისას ვეძახით? არა, იმას კერთ თაყვანისეულობა. რატო? ჯერეთ ღმერთს არცი. ისინი ეკებენ. რომის ღმერთია? გერისა ღმერთი არის. გიორგი ღმერთი არის. მარიამი ღმერთი არის. ბარბარე ღმერთი არის. რამდენად ჩავთვალე? ადამიანების სახელზე აგებულ ტაძრებს ამ ადამიანებს მithumetes გარდაცვლილებს სთხოვთ მადლი მოგცეთ თქვენი როცა შეისმინოს და დაიფარო ჩვენი ქვეყანა და დაიცვან ბოროტებისგან. ვინ რა უნდა დაიცვას? ესე იგი მფარველები და ხსნელები არიან? ქრისტე რა არის მაშინ? თუ ადრე არ იყვნენ წმინდანები, დაეცვა მოსესა მთელი ქვეყანა, კაცო. აბრამს დაეცვა, ისააკს და იაკობს დაეცვა, ელიას დაეცვა, ელისეს დაეცვა ქვეყანა. ქრისტე რა საჭირო იყო? რა ნაკლები იმას ასრულებდნენ? სასწაულებს ახდედნენ? რატო ვერ დაეცვა ქვეყანა? ქვეყანა ვინ შექმნა? ის დაიცავს. მაგრამ დაიცავს სხვანაირად. ჭირმა გაანადგოს ბოროტეულებთან ერთად. და მე თავის სულთან აღახორციელოს. არ მეკეს მე სულას რომ დღეს ადამიანს გულიად გაცილული. დღეს ერთი სამზადისი არის. სამზადისი. სახელი როლიტყვია ხოლმე
იმისაო და სახარავი კიდე იმისაო. შობა ახალი წელი. ვისახვდები? ვის შობაზე იმრობ? ქრისტეს შობაზე იმრობ? ქრისტე იშვა თქვენს გულში? თუ ქრისტე იშვა თქვენ გულში, აბა ემ ღორებს რაღა ომი გამოუცხადეთ, რატო ხოცავთ? რა დაუკავშირეთ ამ დღეებს? რატო კულტურულ დამოდელა სამოვაგეს პროდუქტს? რატომ რა გაიბრუოთ თავი ამ მთელი 2 კვირის განმავლობაში სასმისი? ნაუმარს გავხობი ქალაქი, მარტო ძაღლები დადიან აქ ქუჩაში, დანარჩენი მიჩნეული ყველაფერი არავით არ ეხმაური. სიწყმაზე კარგია, მაგრამ საიდან წამოვიდა სიწყმაზე? ლექსიც არ იყოს, რომ ჭრელი პეპელა დაათრო და გააბროა იამამო. იამ კი გააბროა თავის სუნებებით, მაგრამ ემხავს ვინაბრებს ამ ალკოჰოლით, ნარკოტიკით. ეს არის კარგი, ამას სიწყარეს ვეძახით ჩვენ. და ვინც ამას მიიდევს, აემდღეობებს და ღარეობებს. ქრისტე ცხოვრობს მაშინ. აი რო ჩაყირავდებით ნარწყევში, მაშინ დაფიქრეთ, ქრისტე ცხოვრობს შენში. და ის სატრეზურებია, რა სატრეზურებია კიდევ ერთს რას გააკეთეთ, ღმერთის ადიდები და ერთი გავიგო მაინც. და მეორე დღეს ზედი მოგავდება და მესამე დღეს თორე რა მთვარეზე დაიბადე, რა ფეხზეა დეკი. რა მაჯადო ეს ხარ. სიბნელები, რომელიც მოსულია ვის მიერ? სატანის მიერ. ვის უნდა დაენანოს მაგალითად ამ წუთისოთვის ახსასწრაფო? ვის, როდესაც 193 ქვეყნიდან 128 ქვეყანა უარყო ქრისტეს. იცით რა შეშნა? ქრისტიანმა არ იცის, რომ იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქია. რომ იქ ღვთისმსახურები, ღვთის შეეული ერის მსახურები მსახურობდა, რომ დღესაც მთელი პროექტი ღვთისმსახური ისრაელისკენ არის მიდრეკილი, რომ დანაპირი შეუსრულებს, რომ შეკრეს იქ და სამუდამო მშვიდობას მისცეს. ვისი დედაქალაქია? და რატო უარყო ეს? როგორც დაწერილი არის, როგორც დაწერილი ბიბლიაში და სახარებაში კეთით, რომ ამ წუთის სოფლის შვილები უფრო მოხერხებულია და ღვთისმშობლები. იცით გამოიჩინეს ეს მოხერხებულობა? ითიქრეს ამას აუზაური მორკვევა ომი და უკან ამოდელა ბიზნესია. ეს არის ვაჭრობა, დიდ ბაბუნის დაცემა რა არის, აბა წაიგითად მე-18 თავში. გამოცხადებაში რა წერია? ვაჭრი, საიდან სარგებლობს შეუძლია. აი ინვესტორებს რო ეძახით, მთელი ჩადებულია ეგ განაგარეშებულა სხვა წელიწადში რამდენი მოიგონ და თვითონი ნავთობია თუ რამე ყველაფერი ეს აგებულია მთლიანად ეს ვაჭრობაზე და მეძაურია და ის მეფე მასთან მეძაურდა და იქიდან. ეს ფული ამოდელა რატო შენ არ აგებს? შევდაბიხარ. პურის ფული რა არის? ამ დღეს რო დახარჯა ხარ ჩამოვარიცი. რატო შენ არ აგებს ბანკში ანგარიში გახსნა რატო შენ არ აგებს? ვისა ფული გახსნა? აიცა დღეს ერთი კუდებოდეს, თავის კოდეს, ხელის კოდეს, პეხის კოდეს. და გონებას კონდეს და შეიკუდებოდეს და მეორე ფუქსავატი არაფერს არ აკეთებს. წამოაჯდა ქვეყანას თავზე და იმას მილიარდები აქვს ანგარიში, რა იშვა, რა იგოა. აი მას ქვია დიდი ბაბილონის დაცემა, ამაზე ფთხილობენ, რომ ის 128 ქვეყანა სწორედ ეს ის ქვეყანაა. ის 35 ქვეყანა კიდე სიმინეო, აი მას რო ძალიან ეჯარება ნეტვილი ხალხი. 10 ვიყავი 10. თავი შეიკავა, ის შეიკავა თავი. აი რა სამართლიანობა და რა უსამართლობაც არის საერთო საქმე. და ეს ქვეყანა ერთმა არ მოსვლოს დასანამი არის. იონე და ეუფალო მოდიოდი, მოვა. ამბოსუფა. მოვა ის. კარზია მომდგარი. მეტი ხოთიო ხარი გაგიჟდება. მე აღარ გაგიწოთ ლაპარაკს. არც ოჯახისებს, არც მეთესებს, არც მეგობრებს, არც მეცნიერებს და არც უცხოს. ითქვა საქმე. უფრო ვერ მოვაქცია და მე როგორ მოვაქცია ის პიროვნება, რომელსაც საკუთარი თავი არ უყვარს. საკუთარი თავი რო უყვარს, მაგრამ ღმერთის ეყოლება. ღმერთი რო ეყოლებოდა, მაშინ ამ ბოროტებიდან, უსამართლობიდან გამოვიდოდა. ღმერთი რო ეყოლებოდა,
უყვარდეს მას პიროვნებას, მაშინ ის ცუდი საქციაც აღარ ჩაიგებს. ის რაც მას არ მოსწონს, ის რაც მას დაღუპვისაგან უბიძგებს. და ხელოვნურად ვერავინ გამაასწორებს. სული წმინდას ვერ იყიდიო დაწერილია, სიმას უთხრა. ვერ იყიდი სული წმინდას. ეს არის უფლის ნიჭი და თავდავლეს ანიჭის. აი, ბავშვი როგორც წარადგინა იქ ხალხის წინაშე, უფალმა დაუთხრა, თუ ამ ბავშვით არ იქნები თვეში გარსადასას. თვეში ასე უნდა დაინდაროს თვემა თავი ღმერთის წინაშე. ზოგი პრეზიდენტია და გაყოყოჩდება და ბრძანება რაკეტა ჩემფეშია გაუშვიკა, აბა გაჩერდებია. აბა შეშინდება. აი საძმის ქონა. ამეთი კი არ ახსოვს. და გონიათ ასე იქნება შობა. დიდი გეგმებია, 10 წლიანი, 20 წლიანი გეგმებია. აი ამ წელს ეს იქნება. ხვალ ღეთერდება იცით რაზეა. როგორც მახე ასე დეცემო მოულოდნელად თელსოფლიოში, ამას ამას უკრა ისოფლისი. ხვალ ღეთერდება იცი. აზერზე ხარ. ან დღეს ამ გონებაზე არის პრეზიდენტია თუ მეფე და ხვალ რა გონებაზე დააყენებს ღმერთი. აზერზე რა. იმიტომ რომ მემარკაც ვერ დამართა საოცარი ჯესო. ყველაფერი ღმერთზე დამოკიდებული. არა ურჩევია რომ ეს პირადად არ დაუნიშნია, მაგრამ ის მაინც აკონტროლებს. და დააყენეს შეშუპისი იმ გონებაზე. მეფესაც, ოდერსაც და დერსაც. რომ ეს უდისოფელი აიგავს მისის პირისაგან. მზად ახარ შესაძლოა რა. არა დიდი ზარზენი გავთ ახლა ორი კვირა უნდა ტაშფანდურა იყოს და ამ მოიყაროთ გუჯირე ვარჯი და თელი სოფლი. უფალს რა. აი ღმერთს რა, აი სულს რა. სულს რა. აი შემოწმეთ და გააკონტროლეთ თქვენ თავ. ის პროგრამა რომელიც შეადგენთ თქვენ. ღმერთის პროგრამა ესა. ღმერთს მოსწონს ეს ხოლმე. არა. ქრისტე იშო 2018 წლის წინ, მაგრამ შენ გუშიშვა. თუ შენში იშვა, მაშინ შენ თუ შვილი დაგამეცი. ისინი თუ სოფლისანი არიან, თუ სოფლისანი სასლაპარაკობენ, თუ სოფლის მოსმენას. თერი საინფორმაციო საშუალებები თუ სოფლის ჭორებზე რეაგირებენ და მოვლენებზე რეაგირებენ. ღვთის სიტყვას მის. მე დაგიდგენ, ეს გიჟია, ეს რევს ლაპარაკობს, ეს. აბა ერთი საათი მომეცით, აბა ეთერი. ხო არის ტელევიზია და მალაპარაკე და სიმართლე მათმეინებაში. იქენ პატარა შეგეცვალოთ. იქენ მას ზიამოფსყიდეთ. მე რა გინდივარ და? აი, უფალი გელაპარაკე. წაიკიდე. ზოგ მათი ენა იცი, კარგად გრამატიკულად და ქართული აღარ იცი. ქართველებმა ქართული აღარ იცი. სკოლაში 12 წელიწადი მეხზე უნდა იჯდეს ბავშვი, 5 წელიწადი კიდე ინსტიტუტში უნდა იჯდეს 17 წელიწადი. რას თავარი ემას კი არ ასწავლე. და კი არ ასწავლე. სწავლობენ ჯერ იმას. წუთისოფელს როგორ ასიამოვნო, წუთისოფელში როგორ იცხოვრო. და მე აქა-იქა გაკრაბენ ამას. რას თავარი ის ასწავლე და ბავშვს. და ჯერ ისწავლე. მერი ასწავლე. როარ მოიკათი ის, რასაც იმკით. მაშინ ბავშვი თავის საქმეზე იქნება, მოზარი თავის საქმეზე იქნება, უფროსი თავის საქმეზე იქნება, სამყარო თავის საქმეზე იქნება და ღმერთი კიდე თავის საქმეზე იქნება. დღეს ერთმანეთში არის არეული ყველაფერი. ღმერთი ცალკე, რომელსაც არ ცნობს კაცობრიობა, დანარჩენი ერთად, ერთ ქვაბში იხარშება. მე თავს აღარ შეგაძლევ. გემშვიდობები. დასკვნები თქვენ მოიგეთ. შინაურობას და გარემოს. მე დავამშვიდობი ამ სიტყვას. გამოსებული ვარ ამ დიდი ბაბილონიდან, სრულ რელიგიიდან, ენსავს ერთი ღმერთი და მისი სიტყვის. და გული ღვთისა და მენანება, მებრალება დიდი და პატარა. დასალბათ ეს გამოსა. მეტი რა გავაკეთო. მერტო. აი ამ წუთამდე რაც შეგვიცოდა ჩვენ, მე იქნებ თუ სხვა იქნება,
ყველას მიუტევი შეცდომა და ერთი თხოვნა ექნება, რომ გამოიყვანო ამ ბორო წუთის ოფიცაკ. აი, ნათელი მორჩინა, აი, როგორც შენ შეიწყნარი, შეიბრალე, შენი მორჩენება, უსახურები და ნათელი მორჩინი მათ გონებას და სული წმინდის რაღაც პატარა ნიჭი უბოძი, აი ეს გაუკეთე ყველა თვითოებს, რომ სატანის საკვირონი არის. არა დაიღუპება ქვეყნები. შენ ხარ ჩვენი მსხვერპლი, შენ ხარ ჩვენი მფარველი, შენ ხარ ჩვენი ნუგეში წყალობა და არა კაცი, არა ფული, არა დოლარი, არა სიმდიდრე. შენ ხარ შენ და თხოვნა იქნება ჩვენი სული იმდენად გაასპეტაგე, შეგოძროს შენ წინაშე წარდგო.